ჩინეთში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაზე სანერთად გამარჯობა. გარეჯის მონასტერის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში. ეს განცხადება სადარო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ტრადიციულ ბრიფინგზე დააკეთა. ნინო კალანდაძემ დააკონკრეტა, რომ კომპლექსის იმ ნაწილზე საუბრობს, რომელიც პრობლემის წყარო გახდა. მინისტრის მოადგილემ უდაბნოს მონასტერში აზერბაიჯანელი მესაზღვრების ყოფნასთან დაკავშირებით შეშფოთება გამოთქვა. კალანდაძე აცხადებს, რომ სამინისტროს კომუნიკაცია აქვს აზერბაიჯანელ კოლეგებთან და ამ საკითხზე სპეციალური შეხვედრა იგეგმება აზერბაიჯანის ელჩთან. მინისტრის მოადგილემ იქვე განაცხადა, რომ პროცესი სირთულეებთან არის დაკავშირებული და შეთანხმებას გარკვეული პერიოდი დასჭირდება. შეგახსენებთ, მაისის დასაწყისიდან სამონასტრო კომპლექსის უდაბნოს მონასტერში აზერბაიჯანელი მესაზღვრები დგანან, რომლებიც მომლოცველებს მონასტერში არ უშვებენ. პროცესია, რომელიც ყოველთვის არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული და შეთანხმებას გარკვეული პერიოდი სჭირდება, თუმცა კონკრეტულად გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაერკვება, თუმცა ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ვამბობ, სადავო ტერიტორიებს არ განეკუთვნება. კოალიცია ქართული ოცნება დავით გარეჯის უდაბნოს მონასტერთან აზერბაიჯანელი მესაზღვრების გამოჩენით შეშფოთებულია. რამდენიმე დღის წინ დავით გარეჯი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით კოალიციის ლიდერები ზვია ძიძიგური, ელისო ჩაფიძე და სოზარ სუბარი იმყოფებოდნენ. მათ მდგომარეობა ადრილზე შეისწავლეს. კოალიცია ქართული ოცნება დაინტერესებულია, რა ფორმის ხელშეკრულება გააფორმა ხელისუფლებამ აზერბაიჯანულ მხარესთან და რატომ შეიცვალა დემარკაციის ხაზი. არასოდეს საქართველოს მოსახლეობას ან უცხოურ ტურის არ ქონია პრობლემა დავით გარეჯაში უდაბნოს მონასტერში შესულიყო და მოელოცა. სიტუაცია შეიცვალა 6 მაისის შემდეგ, როდესაც უკვე აზერბაიჯანელი მესაზღვრეები გადმოვიდნენ და დადგნენ სწორედ იმ ტერიტორიაზე, საიდანაც კონტროლდება უკვე შესასვლელი გზები უდაბნოს სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე. პასუხი არ აქვთ კითხვაზე, თუ რატომ რა შეიცვალა 6 მაისის შემდეგ, რა ხელშეკრულებას მოაწერა მიხეილ სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ხელი ხალხის ზურგს უკან. აზერბაიჯანელი მესაზღვრები 6 მაისიდან დავით გარეჯის მონასტერში დრანან და ქართველ მომლოცველებს სამონასტრო კომპლექსის სრულად მოლოცვის საშუალებას არ აძლევენ. აღდგომის ტაძრიდან 3 კილომეტრით დაშორებული ჩიჩხატუმის ძეგლის მონახულება აზერბაიჯანელი მესაზღვრების გამოჩენამდე პრობლემას არ წარმოადგენდა. დღეს კი მონასტერში მხოლოდ ბერმონაზღვრებს ატარებენ. საზღვარს აზერბაიჯანული მხარე მუდმივად აკონტროლებს. ქართველი მესაზღვრები კი მხოლოდ პატრულირებას ახდენენ. აზერბაიჯანელი მესაზღვრები დგანან და ჩვენს დავით გარეჯის, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე იქ სადაც 6000 ბერი მოწყვიტეს და 6000 მოწამის ეს არის სახელობის მონასტერი, ასე ვთქვათ, მთელი კომპლექსი აქვს, უნიკალური ფრესკები, კელიები, სიწმინდეები, ძვლები, ამ 6000 მოწამის ორი ეკლესია, იქ არ გუშვებენ, არც მრევს არ უშვებენ, არც ტურისტებს არ უშვებენ და არავის არ უშვებენ, დგანან ავტომატებით. გიორგობის შემდეგ აზერბაიჯანელმა მესაზღვრებმა გადმოიწიეს ჩვენს ტერიტორიაზე. მე ვფიქრობ, რომ არის სასწრაფოდ გასარკვევი ჩვენი მეზობელი მეგობარის სტრატეგიული მოკავშირე ქვეყნის ხელისუფლებასთან. მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ აზერბაიჯანული მხარე გამოიჩენს კეთილ მეზობლობას, გონიერებას სამ შემთხვევაში და უდაბნოელ ბერებს არ შეუშლის ხელს მოღვაწეობაში. შემოსულია შერაღებული ჯარისკაცის შენ ტერიტორიაზე და ამბობს, რომ ეს ჩემია და შენი არ არის. შეიძლება ეს რაღაც ანექსიათაც კი ჩაითვალოს ნორმალურ ქვეყანაში. ჩვენი გადამღები ჯგუფი დავით გარეჯი იმყოფება და ამ თემას ჩვენ მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით. ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ ზვიადაური კოალიცია ქართულ ოცნებას შეუერთდა. ზვიადაური დღეს გამართულ ტრადიციულ ბრიფინგზე მაია ფანჯიტიძემ წარადგინა. ოლიმპიური ჩემპიონი აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება მან დიდი ხნის წინ მიიღო, რის გამოც მასზე იყო ზეწოლაც, თუმცა ზვიადაური დეტალებს არ აკონკრეტებს. კოალიციის პრესპიკერის განცხადებით 27 მაისამდე ქართულ ოცნებაში ასეთ მატებას კიდეველიან. ლევდგები ქართული ოცნების გვერდით, ბიძინა ბატონი, ბიძინა ივანიშვილის გვერდით და მინდა, რომ დიდი მადლობა გადაუხადო მას.
ჩვენთვის, ქართველი ხალხის გვერდითგომისათვის. რა ვიცი, ვიბრძოლებ მასთან ერთად ქართული ოცნების ასახდენად. Თბილისის მერია დაზარალებულებს ტრაგედიის მიზეზების დასახელებას უგზავნებს. იმ სახლის მობინადრეები, სადაც 4 ადამიანი გარდაიცვალა, ამბობენ, რომ სახლის ნგრევის მიზეზი რწანისის ტბიდან წამოსული წყალი იყო. ერთ-ერთი მადრანი ამბობს, რომ მასთან მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები მივიდნენ და სიმართლის ხმა უგზავნეს. მოსახლეობის ინფორმაციით, ტრაგედიის ადგილზე კატერებიც იყო, რომლებიც ნიაღვარმა ტბიდან ჩამოიტანა, თუმცა ისინი დაუყოვნებლივ ჟურნალისტების მისვლამდე წაიღეს. დატბორილ სახლში რწანისის ტბიდან თევზიც არის ჩამოტანილი, ადგილობრივების თქმით მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები ლაბიმს დავსპარტებს არ აფიქსირებენ. აჰა, მეთქი იქნება რაღაცა დამეხმარე რა. ჩვენ უბრალოდ აღწერეთ ვაკეთებთ და სურათებს ვიღებთ. კარგით, ის აღწერეთ რო ტვიდან ჩამოტანილი თევზები იყო სახლში? მე არ მინახავს ეგეთი არაფერი. აი, გაჩვენებთ თუ გინდათ. რომაჩინოთ შედეგს ჩემი ნახვა არ გამიგებს. წყალდიდობის შედეგად უსახლკარო დარჩენილი 11 ოჯახი თბილისის მერიამ დროებით საცხოვრებლებში გადაიყვანა. სოციალური მომსახურებისა და კულტურის საქალაქო სამსახურის უფროსის მამუკა ქაცარავას ინფორმაციით, დაზარალებულებს თავშესაფართან ერთად პირველადი მოხმარების ნივთები, საკვები და ტანსაცმელი გადაეცათ. მისივე თქმით, მერია სტიქიის შედეგად დაზარალებულების ყოფითი პრობლემების მოგვარებას მომავალშიც გააგრძელებს. უსახლკარო დარჩენილებს მერია ფინანსურ დახმარებასაც დაუწევს. ჯერჯერობით უცნობია, როდის მიიღებენ ისინი მუდმივ საცხოვრებელ ფართებს. მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ დაზარალებულ ოჯახებთან ვიმუშავებთ, თითოეულ ადამიანთან, და გარწმუნებთ, რომ ყველა მათი პრობლემა იქნება მოგვარებული და გადაჭრილი. რაც შეეხება საცხოვრის, ნუ ეს საკითხი, რა თქმა უნდა, სამომავლო ფიქრის საგანია. ნუ ხანძლივი დროის განმავლობაში მათი რასა თბილისის მერია გადაიხდის. ნოცობიძის მეოთხე პლატოზე მდებარე დევნილთა თავშესაფარი და მიმდებარე ტერიტორია მთლიანად დატბორილია. საცხოვრებელ კორპუსში შეღწევას ადგილობრივები ამ დრომდე ნავების მეშვეობით ახერხებენ. დევნილები ამბობენ, რომ მსგავსი პრობლემები მათ აქამდეც ჰქონიათ, რადგან დასახლებაში პრაქტიკულად არ არსებობს ანიაღვრე მილები. ამის გამო ძლიერი წვიმის შედეგად ტერიტორია სრულად დაიტბორა. დევნილები ამბობენ, რომ მათ არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას, იგიდან კი მხოლოდ დაპირებებს იღებდნენ. გადაგვარჩინოს ჩვენ და ჩვენი შვილები. პირველი დღიდან, დევნილობიდან, არასდროს არაფერი არ მოგვითხოვია, ხო ასეა? ვიხრჩობით და ვიწამლებით. არა გვაქვს ამის სურვილი არანაირი. მოგხედონ. ხო, ქრისტიანი შვილია მაგი. ეს ხალხი გაჭირებული ხალხი. არასდროს არაფერი არ მოგვითხოვია. მოგვაშორნეს. თბილისის სატრებულოს თავმჯდომარის დავით სარგანელიძის განცხადებით, ბარაკის ტიპის დასახლებების აღების შესახებ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება მხოლოდ პიარის ნაწილია, რადგან იქ მაცხოვრებელთა გადასაყვანად შესაბამისი ფართი ჯერჯერობით არ არსებობს. დღეს კეთდება განცხადებები ქალაქების მშენებლობის შესახებ, სადაც ტურისტების ჩამოყვანას გერმავენ. მაგრამ როგორ ჩამოვა ტურისტი ქალაქში, სადაც სტიქიურ უბედურებებს სათანადოდ ვერ ხვდებიან? განაცხადა სარგანელიძემ. სასწრაფოდ უნდა გაკეთდეს გარკვეული ნუსხა ქალაქში ასეთი კრიტიკული წერტილებისა. აღნიშნული მიმაჩნია, რომ უნდა გააკეთოს არა დამატებითმა კომისიამ, რომლის შექმნაც საჭიროდ არ მიმაჩნია, არამედ შესაძლებელია, რომ საკრებულოში არსებულმა ურბანული დაგეგმარების და ძველი თბილისის რეაბილიტაციის კომისიამ. ოპოზიცია წყალდიდობის დროს თბილისში დატრიალებული ტრაგედიის გამო ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. ამასთან ერთვის კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობოების ფსელის ხელმძღვანელის განცხადება, მისი თქმით, თბილისში წყალდიდობის წინასწარი პროგნოზირება შესაძლებელი იყო. უფრო კონკრეტულად, რაზეა საუბარი და რას ითხოვენ ოპოზიციონერები? დეტალებს დღეს იმედა დარსალია არკვევს. ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. იმედა, გამარჯობა. რატომ იტბორება თბილისი, რატომ ვერ გაატარა სადრენაჟო სისტემამ წყალი და ვინ არის პასუხისმგებელი მომხდარ ტრაგედიაზე? ამ შეკითხვებზე პასუხები ჯერჯერობით ხელისუფლების მხრიდან არ არსებობს. პასუხისმგებლობის საკითხზე დღეს მხოლოდ ოპოზიციის ლიდერები საუბრობდნენ. ლეიბორისტებმა დღეს სპეციალური ბრიფინგი მოაწყვეს, სადაც პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე დიდი უგულავას დააკისრეს.
ამაზე სრული პასუხისგებლობა ეკისრება უგულავას, რადგანაც საკოლექტორო, საკანალიზაციო სისტემაზე გამოყოფილი ფული, ეს ათეულობით მილიონია, მიითვისა, მოიპარა, გახსოვთ ალბათ, შემდეგ კონტროლის პალატამ დადო მასალა და დაედო გრიფით საიდუმლო. აუცილებლად უნდა დადგეს საკითხი, რომელმა კონკრეტულმა კომპანიამ შეასრულა ეს სამუშაოები, როგორ შეასრულა, კონკრეტულად მოხდა თუ არა აი ამ კოლექტორების და წყალგამტარი სისტემების გაწმენდა და რამდენად ხარისხიანად შესრულდა ეს სამუშაოები. კოალიცია სწავლობს, შესაძლებელი იყო თუ არა მომხდარი უბედური შემთხვევის თავიდან აცილება და ამასთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას უახლოეს დღეებში გააცნობს საზოგადოებას. ქართული ეცნების პოზიცია სტითიიდან დაახლოებით რამდენიმე საათში უკვე ცნობილი იყო. ჩვენ მთავარ გამოშვებაში ამ შეკითხვებს ვუპასუხებთ. მადლობა იმედა, ეს იყო იმედა დარსალია. პარტია თავისუფალი დემოკრატების წევრი ზურაბაშიძე წყალდიდობის შედეგად დაზარალებულ ორთაჭალის დასახლებას ესტუმრა. ზურაბაშიძემ საცხოვრებელი სახლები მოინახულა და ადგილობრივ მცხოვრებლებს რა ესაუბრა. მისი თქმით, წყალდიდობის მიზეზი სასწრაფოდ უნდა იქნეს გამოძიებული. მისი თქმით, წყალდიდობის მიზეზი არ შეიძლება ყოფილიყო ადიდებული მტვარი. აბაშიძემ დაღუპული ადამიანების ოჯახის წევრებს მეუსამძიმრა. არცერთი ქალაქი და არცერთი ქვეყანა არ არის დაზღვეული სტიქიური უბედურებებისგან, მაგრამ ყველა განვითარებულ ქალაქს თან ახლავს ინფრასტრუქტურა, რომელიც ბუნებრივია ასეთ სტიქიურ უბედურებების დროს მუშაობს. სამწუხაროდ ნახეთ, რომ ამ პირობებში, ამ მძიმე ვითარებაში ვერ იმუშაობ. ორთაჭალაში წყალდიდობის შედეგად დაზიანებული სასჯელ აღსრულების სამინისტროს კუთვნილი ნაგებობების დემონტაჟი დაიწყო, თუმცა სამინისტროში უარყოფენ, რომ შენობა წვიმამ დააზიანა. საგანგებო სიტუაციების სამსახურის უფროსი კი ადასტურებს, რომ შენობის დემონტაჟი სასჯელ აღსრულების სამინისტროს ნებართვით მიმდინარეობს. დაგვთანხმდა სასჯელ აღსრულების დეპარტამენტიც კალმახელიძე, ქალბატონი მინისტრი, რომელმაც ჩათვალეს, რომ ქალაქ მერიასთან ერთად გადაწყვეტილებით, რომ აი შენობა დემონტაჟი გაკეთებულიყო და კეთდება კიდევაც, რომ ამ შენობის შემდეგ აქ უფრო გაშლილი სივრცე იქნება და უფრო შეეძლება ესეთი რამე რო განმეორდეს, რომ უფრო ადვილად გავიდეს ეს ნიაღვარი და დაგროვილი მასა. წყალდიდობის შედეგად ორთაჭალის ციხეები არ დაზიანებულა, ასეთ განცხადებას აკეთებს სასჯელ აღსრულების სამინისტრო. მათი თქმით, მჟავრდებულებსა და ინფრასტრუქტურას, სადაც პატიმრები იმყოფებიან, საფრთხე არ ემუქრებათ. სამინისტრო კომენტარს პატიმრების შესახებ არ აკეთებს. ამჟამად საპატიმროების მიმდებარე ტერიტორიაზე თბილისის დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები მუშაობენ. გვიან ღამით თბილისში ვერცხლის ქუჩაზე 1701 წელს აგებული სომხური ეკლესია ჩამოინდრა. ვერცხლის ქუჩის მცხოვრებლებმა ძლიერი ხმაური გაიგეს. გარეთ გამოსულებს ეკლესიის კარიბჭე მთლიანად ჩამონგრეული დახვდათ. მათი თქმით, ტაძრის კედლის რღვევა ღამის 12 საათიდან დაიწყო. ეზოში, სადაც ეკლესია მდებარეობს, 6 ოჯახი ცხოვრობს. ტაძრის მდრევის შედეგად ჩამოიშალა ერთ-ერთი სახლის ფასადი. ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების განცხადებით, სარესტავრაციო სამუშაოების დაწყებამდე უნდა დაფიქსირდეს ეკლესიის დაზიანების ხარისხი. ფაქტობრივად თაღი მოცილებული იყო ეკლესიას და დიდი საშიშროება იყო ჩამონგრევის და ნუ რა თქმა უნდა ისე რეკავდით ხოლმე რეაში მოდიოდნენ კიდევაც, მაგრამ თაღის ჩამოშლეს არ გვანებებდნენ, მაინც არ ანგრებდნენ. რამდენიმე თვის წინ ეროვნულმა სააგენტომ აქ ჩაატარა გარკვეული გამაგრებითი სამუშაოები. ტაძრის ინტერიერში ჩვენ ახლა შევიდეთ, ნახავთ, რომ იქ არის გარკვეული მონაკვეთები გამაგრებული და სწორედ ამან გადაგვარჩინა, რომ მთლიანად ტაძრის ჩამოშლა ავიცილეთ თავიდან, მაგრამ სამწუხაროდ მისი კარიბჭე მთლიანად ჩამოიშალა. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დროულად გადაწყდეს ამ ეკლესიის რესტავრაციის საკითხები და დროულად მიიღოს წინანდელი იერი. და ამ ეტაპზე ეს ეკლესია მდებარეობს საქართველოს ტერიტორიაზე და ეს არის ჩვენი ტკივილი. უზნაძის ქუჩის 79 ნომერის მობინადრები მერისგან დახმარებას ითხოვენ. როგორც მოსახლეობა აცხადებს, უამისგლობის გამო დაზიანებულ შენობაში ცხოვრება მათი სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი გახდა. ხუთსართულიანი სახლის გარეთა ფასადი ძლიერი წვიმის გამო დაზიანდა და წყალი ოთახებში შევიდა.
ძალიან საშიშია, იმიტომ რომ აი ესეთი ტიპის ბზარები, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, აბსოლუტურად თითქმის ყველა მოსახლის ბინაშია და არის ყოველდღიურად მისი ნამატი, ანუ ემატება, აქ ცხოვრობენ ძალიან ბევრი ბავშვები. Da, roda ის სირბილის დროსაც, როდესაც მეზობლებთან ხდება ბავშვების გადაადგილება, ცოტა სტრაფი ნაბიჯები თუ დადიან, ანუ ყველაფერი სვივდება. Ათობით ასეთი სახლი მოითხოვს დაუყოვნებლივ ჩარევას, თორემ ნებისმიერი ტიპის სიდიდის თუ სიჭარბის ნალექი, მისი სრულად სხვა ტიპის ბუნებრივი სტიქია უქმნის საფრთხეს ასეთ შენობებს და რასთავარი იმ ადამიანებს, რომლებიც სახლობენ აი ამ შენობებში. თუ კი არ იქნება სრულად ფინანსურად უზრუნველყოფილი ამ ტიპის სახლების რეაბილიტაციის პროგრამა, მაშინ გამოდის რომ ამ ადამიანებს და ათობით სახლში, თბილისის ათობით სახლში ასეთ ტიპის სახლების ცხოვრობ ადამიანებს ქალაქ თბილისის მერია ხელისუფლება ტოვებს ძალიან დიდი რისკის ქვეშ. სტიქიამ მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილს, ყველაზე მეტად კახეთი დაზარალდა. ახლა კახეთში ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება პირდაპირ ეთერში მალხაზ შკადოა, მალხაზ დისმენთ. ჩვენ იმყოფებით ახლა ლაგოდეხის რაიონ სოფელ ეფექტ სოფოში, სადაც დაახლოებით რამდენიმე ათეული ოჯახი დაზარალდა. საუბარი არის სოფელ ჭაბუკიანზე, სადაც ხეუმა და ასევე სანიაღვლე ჭამ, რომელიც გაწმენდილი არ იყო, დააზარალა დაახლოებით 43 ოჯახი. მათ თითოეულ მათგანს შეუვარდა წყალი ოთახებში, მაშინ როცა ეძინათ, ბევრმა მოასწრო, ასე ვთქვათ, მეორე სართულზე ავეჯისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის საწენა, თუმცა უმრავლესობა მათგანი ამბობს, რომ მოუმზადებლები შეხვდნენ ამ სტიქიას, შესაბამისად ისინი ითხოვენ ადგილობრივი ცენტრალური ხელისუფლებისგან დახმარებას. ჭაბუკიანებზე ჩვენ ვიყავით სოფელ კულაკ გოლაკში, რომელიც მდებარეობს ბურჯანის რაიონში. აქ მოსახლეობასთან შესახვედრად მისული იყო პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე კახეთის გუბერნატორთან ერთად. ისინი დაპირდნენ დაზარალებულებს დახმარებას. ერთი საინტერესო დეტალი: დავით ბაქრაძე საგანგებოდ მიიყვანეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ოჯახში, ხოლო მის გვერდით უდესიანების ოჯახი გაცილებით უფრო მეტად იყო დაზარალებული. ისინი პრაქტიკულად სტიქიის ზონაში არიან მოქცეულები და სასწრაფო დახმარებას საჭიროებენ. მათ ვერც კი მიაწვნენეს, მაგრამ როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს უბრალოდ მოგვიანებით, მათთან მივიდა კახეთის გუბერნატორი და შესთავაზა მათ ქირით გადასვლა, ვიდრე თქვა ოჯახი თავად არ უზრუნველყოფდა საცხოვრებელ ბინას, ბინით აღჭურვა. რაც შეეხება ზოგადად კახეთის რეგიონს, ახმეტაშიც ასევე დაზარალდა რამდენიმე სოფელი, ათასობით ჰექტარი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა და ვენახი არის დატბორილი. ჩვენ ვესაუბრეთ ახმეტის რაიონის გამგებლობის ბატონ კობას, რომელმაც განაცხადა, რომ ბაკობა მაისურაძეს, რომელმაც განაცხადა, რომ დაახლოებით ზარალზე შეიძლება ისაუბროს, ეს გახლავთ 250,000 ლარი. თუ რა ხდება კახეთში და ვის რამდენი ზარალი მიადგა, ჩვენ ამ თემაზე ამზადებს თელ სიუჟეტს და 9 საათია მთავარ გამოსვლებაში დეტალურად გავაცხოვ ჩვენს მაყურებელს. სოფო, მადლობა მალხაზ. ეს ხო ჩვენი კორესპონდენტი მალხაზ შკადოა, ეს ახლა კახეთში იმყოფება. სლოვენიაში 17 წლამდე ფეხბურთელთა ნაკრების ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალურ მატჩზე პრეზიდენტის დასწრების ფართს პოლიტიკოსები ეხმაურებიან. ახალი მემარჯვენეები მიიჩნევენ, რომ თბილისში დატრიალებული უბედურების გამო პრეზიდენტის და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც ხალხის გვერდით უნდა ყოფილიყვნენ. ლეიბორისტები კი თვლიან, რომ პრეზიდენტის მხრივ მატჩზე დასწრება არაადეკვატური გადაწყვეტილება იყო. ჩვენი დამოკიდებული პრეზიდენტიც და ხელისუფლების ყველა წარმომადგენელიც ამ სიტუაციაში, ამ პროცესში უნდა ყოფილიყო ჩართული. მე ვიცი, რომ ხელისუფლება მიიღო ზომები, მოდი ვთქვა, ობიექტურად შემდგომ დახმარების თვალსაზრისით, მაგრამ ეხლა რამდენად ფეხბურთზე წახვიდე, ეს ამას ალბათ თითოეული ადამიანი თავად წყვეტს თავისი შინაგანი პრინციპებიდან გამომდინარე. ქვეყანაში დატრიალდა ტრაგედია, ადამიანები ემსხვერპლენ მათ კორუფციულ ნებებს, მათ უპასუხისმგებლობას და ამ დროს ყურებამდე გაღრეჯილი პრეზიდენტს უყურებთ ტრიბუნაზე აღმართულს. ნუ ეს არ ექვემდებარება ჩვეულებრივ პოლიტიკურ შეფასებას. ახალი მემარჯვენეების განცხადებით, დღეს არსებული 500 ერთეული სამეურნეო ტექნიკა მოსახლეობის მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. დავით გამყრელიძე ინიციატივით გამოდის ქუთაისის სატრაქტორო ქარხნის ბაზაზე დაიწყოს ტრაქტორებისა და სხვა საჭირო ტექნიკის წარმოება. ტექნიკის პირველი დამკვეთი სახელმწიფო უნდა იყოს, რისთვისაც ბიუჯეტიდან 150 მილიონი ლარის გამოყობა გახდება საჭირო. მემარჯვენეების ლიდერის განცხადებით, საქართველოში სამეურნეო მიწების 40%-იც კი არ არის დამუშავებული. ჩვენ ზათავართ ხელისუფლების ნებისმიერ წარმომადგენელთან, ვისაც რეალურად ჭირდება და აქვს სურვილი, რომ შეცვალოს მდგომარეობა სოფლად, შეცვალოს მდგომარეობა ჩვენ სოფლის მეურნეობაში, დავსხდეთ და ვიმშელოთ. მაგრამ სამწუხაროდ ამ ხელისუფლებისთვის სოფლის მეურნეობა, ეს არის პიარის თემა, ეს არის არჩევნების წინ სასაუბრო თემა.
Синоптикოსები დამაიმედებელ პროგნოზს კვლავ ერაკეთებენ თბილისსა და რეგიონებში დღის მეორე ნახევრიდან ძლიერი წვიმა მოსალოდნელი. ჭარბი ნალექი მეწყერსაშის ადგილებში მოსახლეობას პრობლემებს შეუქმნის წვიმების შედეგად პატარა მდინარეებში შესაძლოა წყალმოვარდნები გახშირდეს, თუმცა წყალდიდობები მოსალოდნელი არ არის. აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რეგიონებში კვირის ბოლომდე ღამით წვიმიანი ამინდებია მოსალოდნელი, დასავლეთ საქართველოში კი ხვალიდან გამოიტარებს. არის რომ 24 საათის განმავლობაში უკვე სხვა ინტენსივობა აქვს, თუ მოვიდა 93 მმ ნალექი, რაც იყო იმ დღეს, ის მოვიდა უკვე 3 საათის განმავლობაში. ესე იგი ინტენსიური ძლიერი ნალექად ითვლება ეს, აი 93. რო ყოფილიყო ეს 12 საათის განმავლობაში, შესაძლებელი იყო რომ ისეთი ის ეფექტი არ ქონოდა. ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ნეპალში ავიაკატასტროფა მოხდა, მცირე ზომის სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოვარდნას 15 ადამიანი ემსხვერპლა. ტრაგედიას 6 კაცი გადარჩა, დაღუპულთა უმრავლესობა ინდოეთის მოქალაქეა. ლაინერი პილიგრიმებისთვის პოპულარულ ქალაქ ჯომსოში მიფრინავდა, სადაც ბუდისტური მონასტერი მდებარეობს. თვითმფრინავი დაფრენის დროს მთა შეეჯახა. საზარელი შემთხვევა მერსიტაში. შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს პოლიციამ 59 თავმოყრეთილი ადამიანის გვამი იპოვა. ცხოვრის ნაწილები ავტობანზე დადებულ ჩანთებში იყო. მოთავსებული სამართალდამცველების ინფორმაციით, მკვლელობა ნარკომოვაჭრეების დაპირისპირებას უკავშირდება. მსგავსი შემთხვევა მერსიტაში ერთი კვირის წინაც მოხდა. 2010 წლის ნოემბრიდან დღემდე ნარკომოვაჭრეების ჯგუფებს შორის დაპირისპირებას მერსიტაში 47000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. წყალდიდობას ჩინეთში 40-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, დაჭარბულია 17. ჩინეთის სამხრეთ პროვინცია ფუჯიანში მეოთხე დღეა გადაუღებლა წვიმს. სტიქიის ზონიდან 5000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია მოხდა, რამდენიმე დასახლება გარესამყაროს მოწყდა. ადიდებულმა მდინარემ საავტომობილო ხიდი წაიღო, დატბორილია ცენტრალური გზები. სერგეი უდელცოვს მეთოდურად კლავენ. ეს განცხადება მემარცხენე ფრონტის ადვოკატმა სოციალურ ქსელ ტვიტერში გააკეთა. ნიკოლაი პოლოზოვის განცხადებით ციხეში მყოფი უდელცოვის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, საავადმყოფოში გადაყვანაზე კი მას ორჯერ უთხრეს უარი. ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი 9 მაისს ოპოზიციის საპროტესტო აქციაზე დააკავეს. სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობის დაწევის ბრალდებით უდელცოვს 15 დღით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. არჩევნებიდან ერთი კვირის შემდეგ საბერძნეთი კვლავ პოლიტიკურ ჩიხში რჩება. პარტიები მთავრობის ფორმირებაზე ვერ თანხმდებიან. მთავარ დაბრკოლებას რადიკალური მემარცხენე კოალიცია წარმოადგენს, რომელიც ევროკავშირის დაფინანსების წინააღმდეგია. პოლიტიკური კრიზისი საბერძნეთის ევროზონიდან გარეცხვითა და დეფოლტით ემუქრება. საბერძნეთში ივნისში ხელახალი საპარლამენტო არჩევნები გარდაუვალი ხდება. უკვე მეორე დღეა პრეზიდენტის სასახლეში მთავრობის ფორმირების შესახებ მოლაპარაკებები მიმდინარეობს. პირველი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. მოლაპარაკებები დღესდილიდან ისევ განახლდა. ვინც არ უნდა მოვიდეს მთავრობაში, ახლა ან არჩევნების შემდეგ ანტიკრიზისული ფინანსური დახმარების შეთანხმებასა და მის პირობებს ვერ გააუქმებს. ევროკავშირსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან კრედიტის მიღება სწორედ ის საკითხია, რის გამოც პარტიები შეთანხმებას ვერ აღწევენ. არჩევნებში მეორე ადგილზე გასული რადიკალური მემარცხენე კოალიცია ფინანსური დახმარების პირობების წინააღმდეგია. ულტრამემარცხენეების ლიდერი ალექსის ციპრასი დღევანდელ მოლაპარაკებებში არ მონაწილეობს. როგორც პრეზიდენტმა მითხრა, სამწუხაროდ მთავრობის ფორმირების შესაძლებლობა არ არსებობს. მან ულტრამემარცხენე პარტია სირიზაზე მიანიშნა, რომელიც კოალიციაში შესვლაზე უარს ამბობს. ულტრამემარცხენეების უარის გამო სავარაუდოდ ბერძნებს პარლამენტის ხელახლა არჩევა მოუწევთ. შექმნილ სიტუაციაში არჩევნები არაფერს შეცვლის. გამოსავლის მოძებნაში მხოლოდ ნაციონალური ერთობის მთავრობას შეუძლია დაგვეხმაროს. შიშობ კოალიციის ფორმირებაზე მოლაპარაკებები წარუმატებლად დასრულდება, რადგან პოლიტიკოსები პირად ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა აყენებენ. სოციოლოგიური გამოკითხების თანახმად, საბერძნეთის მოსახლეობის უმრავლესობა ევროკავშირისგან კრედიტის მიღების სანაცვლოდ მკაცრი ანტიკრიზისული რეფორმის წინააღმდეგია, თუმცა ევროზონაში დარჩენა სურს. ევროპელი ლიდერები კი საბერძნეთს ევროზონაში დარჩენის მთავარ წინაპირობად ეკონომიკურ რეფორმას უყენებენ.
Ახლოს გენერალურმა დირექტორმა სკოტ ტომსონმა მისი განათლების ირგვლივ ატეხილი აჟიოტაჟის გამო თანამდებობა დატოვა. როგორც დაირკვა, კომპანიის ხელმძღვანელმა განათლების შესახებ იცრუა. ერთ-ერთ მარცხენერმა აღმოაჩინა, რომ მას არ გააჩნია დიპლომი კომპიუტერული ტექნოლოგიების დარგში, რაც მის ბიოგრაფიაში მითითებული იყო. ინვესტორთან დობისა და კომპანიის რეპუტაციის შესანარჩუნებლად ტომსონმა პოსტიდან გადადრო, მის გადაწყვეტილება მიიღო. Yahoo's გენერალური დირექტორის თანამდებობაზე სკოტ ტომსონი 2012 წლის იანვარში დაინიშნა. Საკლავ თბილისი, სადაც მოდის ტვირეულის რიგით მეექვსე სეზონი იხსნება. ღონისძიებაში 9 პროფესიონალი დიზაინერის გვერდით 20-მდე დამწყები დიზაინერი მიიღებს მონაწილეობას. ტვირეული 17 მაისს თამონა ინდოროყას კოლექციით და ბრენდ მავის აქსესუარებით შექმნილი ფოტოგრამოფენით რაიხსნება და 20 მაისს თათონა სულიკაშვილის ჩვენებით დასრულდება. მოდის ტვირეულს ამჯერად ბუდაბარ თბილისი უმასპინძლებს. იქნება ასევე აქსესუარების გამოფენა და შოურუმები, რომელიც დაიწყება დღის 3 საათიდან და საღამოს 9 საათამდე იქნება. დასწრება არის თავისუფალი და ყველა მსურველი შეიძლება რომ მოვიდეს და დაათვალიეროს ჩვენი ქართველი დიზაინერების აქსესუარების გამოფენა. ყველაზე ვცდილობთ რომ სიახლე შევიტანოთ პირველ რიგში ადგილმდებარეობით, დიზაინერებით, მოწვეული სტუმრებით, ტრადიციას ამჯერადაც არ უხალათოთ და მოვიწვიეთ ქართველი დიზაინერები, რომლებიც უცხოში წარმატებულად მოღვაწეობენ. გიორგი შახაშვილი და ამჯერად მოვიწვიეთ ბიბი ბახტაძე, რომელიც გერმანიაში ძალზე პოპულარულია. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დავუმატებით. დაგვიწერეთ.